არის ასეთი ლეგენდა კიდევ ამასთან დაკავშირებით, რომ ერთ-ერთი შემოსევის დროს სოფელი აბსოლუტურად დაცარიელებული დახვდა მტერს და გაოცებული იყვნენ იმის გამო, რომ ასე უცებადად ჩათ შეძლებოდა წასულიყო ხალხი. რამოდენიმე დღე ელოდებოდნენ, იქნება და ვინმე გამოჩნდებოდა ამ ტერიტორიაზე, მაგრამ კაცის შვილი არსაიდან არ ჩანდა. ერთ-ერთი დღეს, ერთ დღეს, როდესაც გათენდა, დაინახეს, რომ წყაროზე იყო საჭეჭავით სავსე ცხელ-ცხელი თევზი. გაოცებული იმის გამო, რომ საიდან შეიძლებოდა მოსულიყვნენ, მოსულიყო აი ეს თევზი, ვერ წარმოედგინათ. ამიტომ მტერმა გადაწყვიტა და მიხვდა, რომ აი ამ სოფლის, ასე ვთქვა, დამარცხება და ასე ადვილად მიგნება ვერ მოხერხდებოდა და რა თქმა უნდა აქედან გაიკრიფნენ.